მოგესალმებით მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მივარ ჯეოზახიდი ამ ვიდეოში ხილავთ მოკეთ მეგობრებო, ესე იგი ვოისი ორდენს ბროლტუბთან ერთად, ნუ მოგესალმები. ხო და მოკეთ მეგობრებო, ეს ვიდეო აუცილებლად ხო ყველამ დაალიქით გამოიწეთ, ჩემი არხი ნუბის არხი და წინა ვიდეო 1 საათ ჩავიდა 300 ლაიქზე, იმენა ყოჩაღები ხართ ყველანი, ჯიგრები ხართ, ეხა 350 ლაიქი გვინდა 1 საათში მეგობრებო, ყველამ დავალაიქოთ ეგრევე და კომენტარებში დავწეროთ აი პატარა დათვი, ან დათვი დაწეთ და ეგრევე დაიგულებთ თქვენს კომენტარს მეგობრებო, მე ასე რომ გლიჯეთ ლაიქის ღილაკებს და კომენტარები დაწერეთ, ძმაო და ეგარი და დაიგულებთ ეგრევე 350 ლაიქი გვინდა ჩვენ. მოკეთ დღეს ძალიან სერიოზული სხვანაირი რაღაცა უნდა ვიჩალიჩო, მაგრამ ჯერ აი ეს ხო არ ვცადოთ, გო ვფიქრობ გასაფუჭი რა. არა, ამით ადრე მე როგორც მახსოვს ეგრევე კვდებოდით და ეხა აღარ შეგვიძლია. აი მოკლედ აბა ასეთ რაღაცას ვიზავ, თუ გამომივა მაგარი ბიჭი ვიქნები აბა. ოპა ოპა ატო, აჰა ეგარი ეგარი ეგარი, ეხა ნახეთ რას გავაკეთებ მეგობრებო. ვაი შენ ვო ოპა ცურვა დავიწყე შენ ფოშენ საქში იმენა უზარმაზარი. ერთი კრანით გავაკეთე? ხო ერთით გავაკეთე შენ ფოშენ, აბა რა გეკონდა აბარა წავიდა. კაი ხა რაღაცეები უნდა ჭამოდა წესით და რიგით, მალე მოკვდები. კაი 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 კაი, ხახო თქვენ ლაიქები არ დაიშოთ, ყველამ დაალიქით აუცილებლად. აი ეს აა ესენი არ გარგვინდა, ისეთი არაფერია. ვიღაცა სიგნალებს ბიჭო შენახაო, ინო სიგნალი რა ხდება გარეთ? აჰა სიო კარგია, აა ვაიფაი გათიშული აქ აფეგე. უფს ოკეი, ეს რა არის? შევჭამე, კარგი რაღაცა არის. და წავიდით მოკეთ მეგობრებო, სხვა ა მე იქით ვაფშე არ შევსულ ვარ და ხო არ ვნახოთ მან რა არის, როგორ არის. ცუდად ხარ მოიცა. არა. ე რატო ვერ გაჭამ? აუ აკაურობა რა დღეში ჩავაგდე ბიჭო წყალი. რატო ვერ გაჭმე? არა ვარ მშიერი და მაგიტო შეიძლება. ყველაფერი რა, ყველაფერი. არა რა, ამდენ რაღაცას მაჭამებს აიდან გაქვს ამდენი რაღაც. ბურგერი, ბურგერი მინდა, ბურგერი. ალი კიდე ვარი კაცო სახში. ოპა, გული ამერია. საიდან გადის წყალი? საიდან გადის წყალი? ოპა! ე რა ოქენი! ჩემი თავი ერთზე და ჩამეძინა ბიჭო. ვაი მე ეს ანუ პოპავკენი ბიჭო. მეთქი რა მომივიდა, რატო გაშოდა კვდები თქონა თურმე? არა ძმაო, აი ესენი შევჭამოთ. აი ესენიც, ესენიც, ყველაფერი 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 ყველაფერი, მოდი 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 აქეთ რაც არის, ყველაფერი ყველაფერი ყველაფერი. ოპა, გული ამერია, მაგრამ არაფერი არ მომზდის. აუ კიდე ჩამეძინა თუ რა არის? ოპა კიდე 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 გონი არაფერი არ მომზდის თუ რა თემა? სადა ხარ ვაფშე? ой ბიჭო საიდან წყალი ამოდის არა? ო გაიბა გამაგ წყალი, წყლის ამბავი. აი შო იქ რა გაჭვენდი აქ გაჭვენ. აბა ეს გახსოვს? ამო ნახოთ თუ აქვს. აბა ეს დიდი. ამო არა ხსოვს. თუ ახსოვს. აუ ახსო. არე. ვერ გიხმარები მე. აა მაიცა? გონი ეგარი? გონი ეგარი? გიჭირე მაინც. ცასოს ვაჭერ. ოპა, ეგარი 1-0. შენ ბოშე. მიწაი რა. რაღაცა ღილაკი თუნდა ისახნა. აუ ის როკეტაც ავაფეთქოთ რა, იქით როკეტა რო არის, მაინტერესებს. მაგით სად მივდიოდით მაგ როკეტით? ან შემდეგ ეპიზოდზე ხარ წადოთ. აი 350 ლაიქსი ავიყვანოთ და როკეტით ნახოთ სად გავფრინდებით მეგობრებო. საინტერესოა, ასე რომ გლიჯეთ ლაიქის ღილაკებს ყველამ და გამოიწეთ არხი 65000 გამომწერზე, ავიდეთ ძმაო თვის ბოლომდე ვეჭველი. აი ეს არ მინდა. 1 2 და მონოხოთ. აი ამას ავიღებ, გავთიშობ ცოტა ხანი. აგი აქ რას შვალი? აა ტელეპორტაციას აკეთებ, შენად მინდიხარ.
Sad mi dihar gatxerdia. Zili usta izko musau, bale, jari izka. Ai, miti, aha. Ar musau, zodiz musau. Boi mira omkeni, feinu buxini. Opa, kamoz zor dira, abirat gapekse. Ho, uite, chartuli. Ai, aha, Wi-Fi chagitav, nahot raz iqidiz nubi. Ai, ase Wi-Fi chartet. O, nahot abar raz iqidiz nubi. Au, zambe bir agat iqida ukeda. Khwar gauti shotko fikrop. Davai, samamde tuli, erti, ori, sami. Sio, agarari Wi-Fi. Gekopa Wi-Fi. Mai munu pukeshe. Apo, nahot rebi gamo izzakha che. Shenuba shena. Es seni rogur. Au. Ai tsay khara upetete. Gacherdi ertad gilas. Gacherdi ertad gilas. Gacherdi tko ertad gilas shenuba shena. Es seni ra ri VIPo bicho kai argida VIP shen. Mains magas rogur apetke, apo nakhot tu akhsos noobs. Okay, ni. Oh, waves ima sheba. Shenu po shena. Oh, drakoni ga ukhni. Ar sheileba vape, kada yakidan. Me to shemizlia moceo. Aitsa? Ar sheili. Ah, shemizlia rogur ara. Isra. Ah, me tsan tsdat ka ukhti. Magas masi vera afetkeb shenu po shena magis imedze. Kasavlo. Ahora borot ima mawar. Ay, ase un da petko, ay, ase. Nooo. Ay, me. O diak. Ay, me, man, tarchi. Ah! Bici, mo ki de bulu shu chame alpe mo mi wa? Ara. Ah, shenu bu shen shen chame. Ah, o, mits kao ki, izdi me. Bici, niyen alpe te bir. Ara, ara, egre bir alpe te mi, hop. Şam siyar arı şenli boş inek ay sakit kadda vakdut. Okey. Ay git makit rogada her şey izleba. Her şey izleba. Aha esasse. Aa mantık idi kopi. Vaa kapetikte arra helşi mak. Sen geçiyle os kardeşi bombi. Ben tabi dike video kapetikte. Vaa! Bicho, metki gata uagdi, ras uqurebsko. Vaime, vaime, isra iqo, metki gata uagdi, bicho. Arra, isra no baba iqa chemi. Davai, aixa ayam bavshvit. Au, tosteri ga ukhti, mainz da mainz tosteri tuna mogi gora. Shekh ekha tosteri bavshiri ebskizos. Ekha uqureb, khakhnu tken glejes like izghilaqeb 350 like gvinda. Uechveli. Ey, mainz vevar bavsh. Okenit, mau. Oh, davai, bavsia. Kai imas movitan, aba gvaq, a gero gor ara gvaq. Okay, satari chveni nubi. A, nakhe daje. Game. Aha, rasaketi. Sakezina. Ya şeyin nupo bavşu şeyin. Gaz. Şeyin nupo şeyin. Gaçer. Uçurlu di mama. Avra tutti mama var kandak. Oooo bilmem sefer aldı gibi şey. Eee tevzi gamekça. Dayı çiğriye bak. Oh, me unda mesrol, o arra kutxeni ya, şeyinu bu şeyin. Aha, burs esrol eme, me arra! Me gregine. Vay me. Aha. Maitse, eg momer ya. Ha, prinsip şu hoşu emizli yağı eba, meki dir azçal eba. Ay, aka uroba gava sub tavot, aka uroba yase. Hopa. Bisi çarak me ore, guak, agir. Aha, ese ni mome. Oooo, man taikse viha kai. O diak. Arşe, izlepa ek! Çamir. Adre, gaksus magi te egri veku debodit. Siyac kileba, kuma te bolna magda. Aaaa. Etkir atu aset ko.
აი ეს ასე ჩაკუჩით არ აქ პრინციპში მეტია აფე არ შეგიძლია შენ ნუბაშენ აა დაიჭირია გიშე პანგატი ვეღარ აა კეთ პრინციპში კიდე არის ბიჭო აი ეგ იარაღი რა არის მაგით აბა დამარტყი ერთი ნახოთ აბა აი ეს იარაღი რას იზავს აა ეს ჭამე ამოსობაში ვაფშე არაფერი ვერაფერს ვერ მიკეთებ მე აბა დადექი აბა შუტ სადუნო ვისროლობი მარჯვენა გილეკი დაუმის აა მარჯვენა და მერე და ეს ვეშები ტრიალებს ბიჭო ტრიალებს შეიძლება ამას ცალკე რაღაცა ტყვია აქ ვითომ შეიძლება აგრეთ მგონია ეი აქ გავიჭედე ვერ გავდიო აი მე რა მიქენი აა შე ვიგარი უკან დაბრუნდი აო გარეთ გადის ნახე ჭამე შენო ბოშენა არ შეგიძლია არ შეიძლება აკეთე ეგ რა არის ი მოიხოდიო რა ცოტა ექსაიდან იპოვე შენო ბოშენა აო ეხა დათვით ნახე რეებს მიზავს მაიც საჭმეს მოვიტან საჭმეს მოვიტან აუ ეს რა არის ხა ფანგი აქ გაკეთებულია აი ეს ერთი ეს ორი ესეც სამი ეხა უყურეთ სად არის დათვი ჯერ არ მოს ნუ ბიც აქ არ არის აქ რასაკეთებ შენობა შენა აა აქ ესენი გახსოვს მოდი აქ მოდი აქ აი რა სოგილექს ავიჭე აბა დათვი რომ მოიყვანე მეთქი დათვით ეხა რაღაცას მიზოს და უიმე როიმე რასაკეთებს ეს შენობა ბოლო ერთი წუთი ბოლო ერთი წუთი არა უშე სუთად ერთ წუთში მოკვდები ხა რას გააკეთებ რო კუდები უკვე ო ის გაკ ბიჭო რაღაც ეგ როგორ ავიღო კუდები ეგ რა ჭამე მომიგე მომიგე რა ჭამე ბიჭო ეგ შემდეგ სერიებში აი ეს რა იყო ხალხნო ნუპი გეღატავება რა კენი შენობა შენა მოკეთ მეგობრებო აქ ვასრულებთ აი ამ ვიდეოს თმოგიწონთ აუცილებლად დალიქეთ გამოიწერეთ ჩემი არხი ნუბის არხი ავიყვანოთ აი ეს ვიდეო 1 საათში აი 350 ლაიქზე თუ ავა დღეს მეორე ვეიზორდედი დაიდება ასე რომ ყველამ დავალაიქოთ გამოიწეროთ ჩემი არხი და ნუბის არხი გვერდით არის ჩემი სხვადასხვა ვიდეოები ეგენიც ნახეთ და წავედით აბა ხე და ხო და დაწერეთ კომენტარში ნუბმა ბოლოს როგორ მოკვდა რა ჭამა ნახვამდის შეჭამა ნუბმა წავედით